განაგრძობთ საუბარ ცხიმებზე და იმ პროცესებზე, სადაც ცხიმი შეიძლება იქნას გამოყენებული და ამჯერად მესამე ნაწილში ვისაუბრებთ საბუნებზე. მაგრამ მანამდე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არის სალექციო კურსი, რომელიც შედის შესავალი კურსის ალქიმიიდან 21 საუკუნემდე შემადგენლობაში. ახლა კი მივხვდეთ საპონს, ვისაუბროთ საპონზე. მე ასე უფრო ფართე ეკრანზე მოგიმარჯვებთ თვალსაჩინოებას და ცოტათი ისტორიას მინდა გადავწვდე, რას წერენ ისტორიკოსები საპნის აღმოჩენის შესახებ. ცნობილი არის, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე გალელი და გერმანელი ტომები საპონს თხის ან ცხვრის ქონისა და წიფლის ხის ნაცრისგან ამზადებდნენ. და ისტორიულ წყაროებში ძალიან კარგად არის აღწერილი, რომ ამ ველურმა ტომებმა ქონისა და ნაცრისგან შესანიშნავი საცხის დამზადებაც იცოდნენ და შესაბამისად ისინი კანის დაავადებებსაც ძალიან წარმატებით კურნავდნენ აი ამ საცხით. რითი იყო განპირობებული ნაცრის გამოყენება, როგორც დასაბანი საშუალება? საქმე იმაშია, რომ ნაცარი შეიცავს პოტაშს, რომელიც არის კალიუმ 2C3, ანუ კალიუმის კარბონატი, და სწორედ აი პოტაშს აქვს უნარი, რომ წყალში გახსნისას იგი ჰიდროლიზდება, ანუ იშლება, და შესაბამისად ჰიდროლიზის შედეგად მიიღება წყალში ხსნადი ცხიმოვანი მჟავას კალიუმის მარილი და გლიცერინი. ეს ცოტა ქიმიურად რო ვთქვათ, და პოტაშს რო გამრეცხის საშუალება ქონდა, ანუ ნაცარს, რომელიც პოტაშს შეიცავდა, ეს ტომები ეტყობა ძალიან დაკვირვებულები იყვნენ და მაშინ მიხვდნენ. არსებობს კიდევ ასეთი ლეგენდა, რომ საპონი რომაელების მიერ იყო დამზადებული. ძველ რომში არსებობდა საპოს მთა და ამ საპოს მთაზე ხდებოდა ღმერთებისადმი ცხოველების მსხვერპლის შეწირვა. მსხვერპლის დროს ბუნებრივია, როდესაც ცხოველი იწვოდა, ხდებოდა მისი ცხიმის ჩამოდინება და ის ერეოდა ხის ნაცარს, და მიღებული მასა უკვე წვიმის დროს მდინარე ტიბრში ჩაირეცხებოდა. ამ მდინარეში კი ხალხი თეთრეულს რეცხავდა, ბანაობდნენ, და მათ შეამჩნიეს, რომ არის ქაფიანი წყალი, სარეცხს უკეთესად რეცხავდა და მათაც უკეთესად ასუფთავებდა, და ეს მიიჩნიეს ღმერთების საჩუქრად და იმის საჩუქრად, რომ ისინი ასეთ მსხვერპლის შეწირვას ახორციელებდნენ. და თვით საპონია ეს სახელი, ფიქრობენ, რომ აი მთის საპატივსაცემოდ დაერქვა, ანუ იტალიურად საპონე, და რომის დაცემის შემდეგ უკვე საპონი მრავალი საუკუნის განმავლობაში დავიწყებას მიეცა, მისი კვლავ წარმოება განახლდა 18 საუკუნეში, და ისიც მხოლოდ ისეთი მცოდნე აფთიაქარები ამზადებდნენ საპონს თავის ეგრეთ წოდებულ ლაბორატორიებში. თუმცა შუა საუკუნეების ევროპაში საპონი მაინც და მაინც დიდი პოპულარობით არ სარგებლობდა, იმიტომ რომ 18 საუკუნეში საფრანგეთის არისტოკრატია თვლიდა, რომ ეს ჰიგიენის საშუალება კანს აღიზიანებდა და აზიანებდა. მარსელსა და ნეაპოლში გადმოცემის მიხედვით საპონს ზეითუნის ზეთისა და სოდისგან ამზადებდნენ, და შესაბამისად ასეთ საპონს პროვანსალურს უწოდებდნენ, და ის გამოირჩეოდა იმით, რომ არ აღიზიანებდა, უფრო ნაკლებად აღიზიანებდა კანს. თუმცა მანამდე, სანამ საპნის წარმოება ესეთი მასიური გახდებოდა, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში გარეცხვისას ხმარობდნენ ძალიან საინტერესო საშუალებებს, ანუ ხარის ნაღველს, კვერცხის გულს, ცხელ რძეს, ლუდის საფუარს, ცხოველის შარცაც კი. მინდა გითხრათ, რომ შარდი დროთა განმავლობაში ამიაკად და ურიატებად, ანუ მარილებად იშლება, რაც იწვევდა წყლის აქაფებას. ზოგიერთი მცენარის ფესვებს ხმარობდნენ და ნაყოფს, და სხვა შორის დადგენილია, რომ ზოგიერთი მცენარე 10% საპონინებს შეიცავს, ესენი არიან ბუნებრივი გამრეცხის საშუალებები, და მართლაც კარგად ირეცხება ტანსაცმელი მათი მეშვეობით. აი მაგალითად არის ესეთი გადმოცემა, რომ ტანსაცმელს ათავსებდნენ ხარის ნაღველში, შემდეგ წყალში გაავლებდნენ, გაშრობისას ქვიშას აყრიდნენ და ჯოხით ურტყავდნენ. ასეთი მეთოდით დამუშავებულ ტანსაცმელს, ან თეთრეულს, წყალში ჩადებდნენ, დააყრიდნენ ნაცარს და რამდენიმე დღე ტოვებდნენ. ხა რამდენად კარგად გაირიცხებოდა, თქვენთვის მომინდვია.
ჰამბურგში, გერმანიაში განთლებით ქიმიკოსმა შვარცკოპმა გახსნა შვარცკოპის მაღაზია აფთიაქითა და პარფუმერული ნაწარმით. 1905 წლისთვის მაღაზია განვითარდა და უკვე იქცა დიდ კომპანიად, ასე რომ შვარცკოპმა პირველმა შექმნა თხევადი საპონი. ბუნებრივია, ის საპონინების შემცველ მცენარეებს იყენებდა თავის წარმოებაში. ქიმიური რეაქცია ცხიმსა და ნაცარს, ან სოდას შორის არის შესაპნის რეაქცია, რომლის შედეგადაც წარმოიქმნება გლიცერინი და საპონი. საპონს, რა თქმა უნდა, აქვს გამბრეცხი თვისება და გლიცერინი საპონს სასარგებლოს და უფრო სასიამოვნოს ხდის, კანისთვისაც უფრო ნაკლებ გამაღიზიანებელი არის. გარდა ამისა, ხელით დამზადებულ საპონში შესაძლებელი არის ეთერზეთების, თიხის, სამკურნალო ბალახების დამატება. ხელით ნაკეთებ საპონში pH-ის მაჩვენებელი ძალიან ახლოს არის ნეიტრალურთან. თქვენ ახლა თქვენს ეკრანებზე ხედავთ საპნების სხვადასხვა ტიპს, რომელიც ჩვენს ბაზარზე იყიდება, სხვადასხვა სავაჭრო ბაზარზე იყიდება, აქ სხვადასხვა მაღაზიებს, სუპერმარკეტებს გულისხმობ და აი სამეურნეო საპონის pH არის 10, მკვეთრად ტუტე, საოჯახო საპონი 9 ტუტე, ასევე აბსოლუტი 8 სუსტი ტუტე, გლიცერინის საპონი 8 ასევე სუსტი ტუტე, წითელი ხაზის საპონები არის ასეთი სუსტი ტუტე, საბავშვო ნეიტრალური და დავის საპონიც არის ნეიტრალური. თუმცა არსებობს კიდევ სხვადასხვა კოსმეტიკური სახის საპნები, რომელიც ასევე ნეიტრალური არის და სახის კანს არ აღიზიანებს. რისგან შედგება თანამედროვე საპონი? ეს არის უმაღლეს კარბონჟავათა, ნატრიუმის ან კალიუმის მარილები, რომლებიც ცხიმებზე ტუტის მოქმედებით მიიღეს. ჩვეულებრივი საპონი ძირითადად ეს არის პალმიტინის, სტეარინის და ოლეინის მჟავის ნარევისგან შემდგარი. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არსებობს ჩვეულებრივი მყარი საპონი და არსებობს თხევადი საპონი. აი, მყარ საპონში გამოიყენება ნატრიუმის მარილი, თხევად საპონში გამოიყენება კალიუმის მარილი. როგორ შეიძლება საპონი მივიღოთ? ჩვენ ამ რეაქციას ლაბორატორიაში აუცილებლად განვახორციელებთ. მანამდე თქვენ აქ ნახეთ ანიმაცია, აი მე გავადიდებ ამ ანიმაციას. ესე იგი, მეთოდიკა ამ საპნის მიღების არის შემდეგი, რომ ჭიქაში ვათავსებთ 5-6 გრამ ერბოს ან ცხოველურ ცხიმს, ვუმატებთ 5 ან 8 მილილიტრ სპირტს და 12-დან 15 მილილიტრამდე ნატრიუმის ტუტის, ან სოდის კონცენტრირებულ ხსნარს და ეს ნარევი, რომელსაც მივიღებთ, უნდა ნელა ვადუღოთ დაბალ ცეცხლზე. გაცივების შემდეგ, ანუ როდესაც ავადუღებთ რაღაც გარკვეული პერიოდი, შემდეგ უნდა გადმოვდგათ, გავაცივოთ და გაცივებისას ხსნარს 10-15 მილილიტრი სუფრის მარილის ნაჯერი ხსნარი უნდა დავამატოთ. ხსნარის ზედაპირზე გამოიყოფა საპონი, აი თქვენ ხედავთ. აი თქვენ ხედავთ გამოყოფილ საპონს. ამ პროცესს გამომარილება ეწოდება და მიღებული საპონი უნდა გადმოვწუროთ ქსოვილზე და შეგვიძლია შემდეგ აი ესე შევაგროვოთ და ლაბორატორიაში ხელის დასაბანად გამოვიყენოთ. შეგვიძლია აგრეთვე რომ დავუმატოთ მას სხვადასხვა დანამატები, ვიტამინები, მაგალითად ვიტამინი A, ვიტამინი E და ასე შემდეგ და უფრო სასარგებლო იქნება ჩვენი კანისთვის. ახლა აი ამ რეაქციაში რას, ანუ ამ ცდაში რა შეგვიძლია ნახოთ, რა რჩება ჭიქაში საპნის გამოყოფის შემდეგ. ანუ როდესაც ჩვენ გამოვყოფთ საპონს, რა დარჩება ჭიქაში? ჭიქაში დარჩება გარკვეული სითხე, რომელიც არის გლიცერინის შემცველი. და ზუსტად აი ეს ცდა ადასტურებს ამას, რომ ნამდვილად გლიცერინი რჩება, იმიტომ რომ თუ გლიცერინს აუმატებთ ნატრიუმის ტუტეს და შემდეგ შაბიამის ხსნარს, ანუ სპილენძის სულფატის ხსნარს, რეაქციის შედეგად ლურჯი ფერი სპილენძის გლიცერიდი მიიღება. აი თქვენ ხედავთ როგორი ლურჯი ფერი წარმოიქმნება. და სხვათა შორის ეს არის მრავალატომიანი სპირტების თვისებითი რეაქციაც, შესაბამისად გლიცერინი ეს არის მრავალატომიანი სპირტი და შესაბამისად ამას ადასტურებს ზუსტად ეს ცდაც. შემდეგი რაც მინდა რომ განახოთ, ეს არის შემდეგი ცდა,
სინჯარაში მოთავსებული საპნის ხსნარზე გოგირდ მჟავას ან მარი მჟავას დამატებისას გამოიყოფა სტიარი მჟავა და ეს სუსპენზია, რომელიც ახლა თქვენს თვალწინ წარმოიქმნება, სწორედ ამის დამადასტურებელია. მე უკვე აღნიშნე, მყარი საპონი არსებობს და თხევადი საპონი. და აი თქვენ ხედავთ, რომ მყარი საპონის შემადგენლობაში შედის ნატრიუმი, ხოლო თხევადი საპონის შემადგენლობაში შედის კალიუმი. აი პატარა ცდით, რა შეგვიძლია დავამტკიცოთ, ანუ შეგვიძლია დავამტკიცოთ, თუ რატომ არ შეიძლება, რომ საპონი აქაფდეს ხის წყალში. ხა, ეს ცნობილი ფაქტია, რომ საპონი ხის წყალში ცუდად ქაფდება და ხისტი წყალი კი თავის მხრივ შეიცავს კალციუმის და მაგნიუმის მარილებს. გვაქვს საპნის ხსნარი და მომატებთ კალციუმის ქლორიდის ხსნარის დამატებით შედეგად მიმდინარეობს რეაქცია, რომლის შედეგადაც წარმოიქმნება კალციუმის სტეარატი. ანუ შესაბამისად კალციუმი შედის აი მარილის შემადგენლობაში და უკვე ეს წარმოქმნილი მარილი ხელს უშლის გამრეცხი პროცესების წარმართვას. სინთეზური გამრეცხის საშუალებები, რაც 21 საუკუნეში ძალიან აქტიურად გამოიყენება, გახლავთ სინთეზური მჟავების, როგორც არის სულფომჟავა, უმაღლესი სპირტების და რთული ეთერების გოგირდმჟავა ნატრიუმის მარილები. რა თქმა უნდა, ისინი ძალიან ეფექტურად რეცხავენ, ანუ მათი გამრეცხის საშუალებები და ეფექტი ძალიან კარგია, მაგრამ სამწუხაროდ ისინი ძალიან ძნელად ემორჩილებიან ბიოქიმიურ დაშლას და შემდეგ, როდესაც ისინი ჩაედინებიან მდინარეებში, ტბებში და ასე შემდეგ, ისინი ძალიან ძნელად იშლებიან, ქაფდებიან იქ და ჟანგბადის შემოსვლას უშლიან ხელს ამ წყალში. ის გამოც ფლორა და ფაუნა იღუპება, ასე რომ საერთო ჯამში სინთეზურად გამრეცხი საშუალებები არ არის კარგი ჩვენი ეკოლოგიისთვის. რაში გამოიყენება საბოლოოდ ცხიმი? ბროშევაჯამოთ. ეს არის საპნის წარმოება, ეს არის პარფიუმერია, ეს არის წამლების წარმოება, ეს არის ოლიფის საღებავების მიღება და კვების პროდუქტები ბუნებრივია. გარდა ამისა, ჩვენ ვისაუბრეთ ვიტამინებზე, ვისაუბრეთ რთულცილებზე, რომლებიც საკმაოდ მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებენ ორგანიზმში. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რამდენად მნიშვნელოვანი არის ლიპიდი და მისი ნაწარმი, როგორც ადამიანის ორგანიზმისთვის, ასევე იმ საქმიანობისთვის, რასაც ადამიანი აწარმოებს, თუმცა უნდა სიფრთხილით მოვეკიდოთ რაღაც რაღაცეებს იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი ბუნება.